აჭარის მთავრობა საერთაშორისო სკანდალში ეხვევა აცხადებენ ნაციონალური მოძრაობის წევრები. პარტიამ დღეს პოლონური კომპანიის საპრეტენზიო წერილი გაასაჯაროვა, რომელიც რეგიონის ხელმძღვანელობა მიიღო. წერილის თანახმად გამარჯვებულ ესპანურ კომპანიას სტადიონის მშენებლობის გამოცდილება არ აქვს, რადგან იგი კონკურსში მონაწილეობის მისაღებად შეიქმნა. გელა დეკანაძის ინფორმაციით, გამარჯვებული პროექტი ძვირად ღირებული იყო და ბათუმის კლიმატზე არ იყო მორგებული. ასევე წერილში გამოთქმულია მოსაზრება, რომ ძლეოსნობის საერთაშორისო ფედერაცია საერთაშორისო ტურნირების გამართვის პრეტენზიის მქონე სტადიონს პარამეტრების დარღვევის გამო ლიცენზიას არ მისცემს. პრეტენზიებს დღეს რეგიონის ფინანსთა მინისტრმა უპასუხა დავით ბალაძის ინფორმაციით, პროექტის სპეციალურმა კომისიამ მოიწონა და მის განხორციელებას მთავრობა მკაცრად გააკონტროლებს. ლეოსნოვის ფედერაცია ვერ შეჯიბრების ჩასატარებელი პირობებში. ჩვენ ხელში ჩაგვარდა პოლონური კომპანია პერბო ინვესტიციის წერილი, რომელიც აჭარის მთავრობას მიწერა და რომელიც აპროტესტებს აღნიშნულ სტადიონთან დაკავშირებით, რომელმაც გამოიმარჯვა ჩატარებულ კონკურს. ის წერს, რომ კონკურსი ჩატარებულია კორუფციული გარიგებების შედეგად, ნიშნები არსებობს ამის. პრაქტიკულად საერთაშორისო სკანდალშია გახვეული აჭარის მთავრობა ამ წერილის საფუძველზე, რომელსაც მალავდა აჭარის მთავრობა და ჩვენ გვინდა აჭარის მთავრობას მივმართოთ, რომ კიდევ ერთხელ გადახედოს აღნიშნულ გადაწყვეტილებას. რაც შეეხება სტადიონთან დაკავშირებით განხორციელებულ კონკურსს, ის სრული კანონმდებლობით იყო, კანონმდებლობის დაცვით იყო ჩატარებული და გამარჯვებული კომპანიაც იყო კანონმდებლობის დაცვით შერჩეული. რაც შეეხება ძვირ პროექტს, მათ შეუძლიათ ამოიღონ და ნახონ ის პროექტი, რომელიც ეს ვთქვათ, მათ მიერ იყო შერჩეული თავზე და მართლა არანაირ ბუნებრივ კლიმას არ ერგებოდა. მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ როგორც სხვა მიმართულებები შაქად ძალიან მკაცრი ვიქნებით და შესაბამისად კაცრად გავაკონტროლებთ იმ პიროვნებებს, რაც არის ხელშეკრულებით განსაზღვრული. ნებისმიერ კომპანიას, როგორც ამ კომპანიას ექნება თანაბარი პირობები კანონმდებლობასთან მიმართებაში, თუ მათ მიერ მოხდება რაღაცეების დარღვევა, ჩვენ ვიქნებით ძალიან მკაცრები.